çal, bir bu çal da. Magrebi çal, kasım şu çalma kadar. Ეს კიდევ ერთხელ ვზეიმობთ ჩვენი საამაყო დაჭრილი სამხედრო მოსამსახურების მორი გამარჯვებას. ძალიან პრესტიჟულ ტურნირში მიიღეს მონაწილეობა და 38 მედალი მოიპოვეს, აქედან 20 ოქროს მედალია. ჩვენ მათი გამარჯვება ყველაზე მეტად გვახარებს, გვამტკიცებს და ჩვენი ქვეყნის გასაძლიერებლად გვაძლევს ძლიერ სტიმულს. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის მომავალშიც, რომ კიდევ უფრო მეტი გამარჯვებები მათთან ერთად ვიზეიმოთ. კალათბურთის გუნდი აიღო ამერიკაში პირველი ადგილი. შეხვდით მარინესების სამ გუნდს, სამივე დავამარცხეთ კალათბურთში. სხვადასხვა სახეობებში იყო ასევე თამაშები გამართული. მე პირადად როუმინგში მივიღე პირველი ადგილი. და ჩვენ გვინდა რომ ძალიან ძალიან დიდი მადლობა გადავუხადოთ ორგანიზატორებს, თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობას, პირადად მინის თავდაცვის ძალებს, მათ ხელმძღვანელობას, რომლებმაც ეს ფლიანად ეს ყველაფერი დააორგანიზეს, ასევე მადლობა ამერიკის მხარეს, რომელმაც თბილად გვიმასპინძლა და ჩვენი წასვლა ამ წელს შეერთებულ შტატებში იყო საკმაოდ შედეგიანი. მაყოფილი ვარ თან პირველი შეჯიბრია ჩემთვის ესა და შულჩი ავიღე მე ორი ადგილი, ცურვაში ავიღე სამი ოქრო, ერთი ბრინჯაო და ერთი ვერცხლი. მე უნდა მიულოცო მეგობრებს გამარჯვება. არც ერთი არ ჩამოსულა ოქროს გარეშე. And it's our privilege to be here with the Georgia Defense Forces and their team to welcome back the wounded warriors from their excellent performance with the at the wounded warrior trials sponsored by the Marine Corps in California. Our cooperation with the Georgian Defense Forces and the Ministry of Defense with the care, rehabilitation and of wounded warriors is a very important part of our defense cooperation programs, and we're glad to see that that we've made a lot of progress in this area and that Georgia has embraced taking care of their veterans and soldiers as they return from their long-standing commitments and coalition operations. We look forward to cooperating with them further in the future in this arena and wish them the best of luck in future endeavors.